Magaz am avut ce am megobrebot, aros arhistum rebot, aros arhistam am cerebot, ce am vopebit aros arhse, mi dat quen, tat quen tu isca ishlebat aro, aze temaze. Gulis gamac alebeli, problemidan gamosla da gantavisupleba. Zanem bevri adamiani, ragaz iset situația, jiro, ești suliak, sodis damtavdeba, ești gaugebruba, ești ragaza șeboci iloba, ești cihi, ai martlat să gulis gamac alebeli, ai se tu es problema. Ragaz în șeliba ești o jamteloba, șeliba ești o finanțe, șeliba ești o concretul epirone, bat cu înschoreba și romelis gulis ghiț alept. Romelis, rugos, cu atai, rugos, energovampiri, isiat, cu ens mimart. Miacusa, miacus, cachavs, cachavs energie. Modit nahot, aba rogor, credavt, tkven, am situația și dar cit video spolom de Vince Aris, ai aset șețu hebuli, ai amdaguari situații sagan. Gulis, kamat alebeli, problemi sagan, situații sagan. Rogor credat, tu ai pirvel rekshi, da, usuat eseti tradițiul șeghi, tu ai pirvel șeghi, tu ai mi-aș home, roca piradat, tu ai zei smeva, peșeghi, tu ai. Nahet, tu ai dat cu ani emoție, bichans, tu ai dat cu ani emoție, bichelva, da, pirda, pir sam, aros, stotrom, mertorodis, gamtavi subtebi, ai am probleme, scan, mertorodis, gamtavi subtebi, rodis, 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 ai am as evedrebit, mert sam, aros, vnahot, ide grahte, baba, tu ai. Arsulși, ha, ce-arceni, litkveni, picrebit, imitomat argamodis, ai problemat, kveni, chovrebidan. Nahet, igurebit, arsulidan, imis, arsulisken, imis magirotul, cini urot. Cinaris, zalien argi perspective, zalien argi sakme, ragaz se șegidzliat. Ragaz se dai sahet, miznat, aragab idee, dai sahet, miznat, da gadat git nabijebi. Șegah se ne pčenua, kveni, chovrebis, regisorebi, scenaristebi, ce mu gargebo. Gadat gat nabijebi, cin, novi urebit, ugan. Ucan, arsulși, cit, la peritit cu suț hedaft, agat sa-i sudi lecheba, cit, sam suharut, argi chiar guaxendeba, uprot sudi guaxendeba, arsulli danda, aesaris, zustatrom, gvaslis energia, samitom, arsulzi arvi picrot. Martot quenchiara, meți, meți analogiul situația și o ce mi-a fișat problema s-a armat gens. Agat sa-nerat goneba, gamir bishol, meți arsulis, genai, agat sa-i seti sudi mogonebe, agat sa motiv div de baholmeda. Ეს როგორ რაღაცა იცით, რომ ვიბრირებს აი ეს ინფორმაციების, წარსულის ინფორმაციებს ჩვენ ვაცოცხლებთ ჩვენს გონებაში და ვიბრირებს. Და არ არის გამორიცხული, რომ ისევ მოხდეს მომავალში ეს რაღაც გაცოცხლებული ინფორმაციები და გვინდა ახლა ჩვენ, არ გვინდა ხო? Ახლა ვნახოთ თქვენი პრობლემა, რომელიც არ გასვენებთ. Აბა ვნახოთ როგორ ხედავთ სტარო. Am problemas. Rugur hedav staru am problemas. Tventa nu m-a teba și e bom na hot. Problema. Acțiun hart tventa rugur s monet ebis te do pali. Nu, gata bishim tchovașit zigivia. Monet ebit da interese buli adamin. Da visi sakmia campirovne bas. Da visi rat burjalobs. Da visi sakmeși. Finanțebis, mopoebistis, mușaops, elevze pexit gavs, daglilia, da, gretve rogorie, te moți să rege bulia damiani, gesmit, moți să rege bulia damiani ze psa, upro, promozați, acus, ela peritav tavis troze, zrunav tavis, ojax, ek, švile, bikneva, meugle, ikneva, tu vinci, kneva, moklet, șelbe mart oihos, magram, ai tavis, it's horeb, acus, agaz, ise, ați obili, režimși, da, andros, vigați aris, თქვენ ცხოვრებაში, რომელიც აი ასე გიწეწავთ და აი ასე გირევთ ცხოვრებას. სხვათაშორის ეს არის დაკავშირებული გრძნობასთან, რომელიც, აბა ვნახოთ როგორ ჩანს ახლა ამ ეტაპზე ეს გრძნობები. Წარსულში. ეს გრძნობები არის წარსულში, ნახეთ. Წარსულშია, ეს არკანი არის წარსულის არკანი. Ჩვენ უკვე საუბრობთ წარსულზე. Თქვენ ზურგი გაქვთ შექცეული ამ გრძნობაზე, აი ესე იყო. Თქვენ ზურგით ხართ ამ გრძნობის მიმართ, მაგრამ ნახეთ რა ხდება. Თვითონ აი ეს პიროვნება არ გადის თქვენი ცხოვრებიდან. Აი ეს პიროვნება, სხვათაშორის დღეს მქონდა საუბარი ერთ ქალბატონთან, ანალოგიური სიტუაცია ჰქონდა, სიყვარული დასრულებულია, მაგრამ აი წარსულიდან კიდევ მოდის აი ეს რაღაცა კვალი.
ასე ვთქვათ, კუც იქნევს გესმით, აი ურჩხული, ასე ვთქვათ. არასვენებს აი ეს პიროვნება. Da, akats amovida, etqoba is informatsia isev gadmodis ekhla, sheizleba. Ai ragats eseti situatsia. Tumtsa aset situatsiashi bevri kalbatonia. Aba vnakhot vnakhot aba tkveni ganqoba am situatsiis mimart rogor chans. Tkveni ganqoba. Თქვენ გინდათ ბედნიერება, თქვენ გინდათ რომ ამოისუნთქოთ, თქვენ გინდათ რომ დასრულდეს ეს ამბავი ბოლოს და ბოლოს. Ნახეთ შებოჭილობა გაქვთ. Ძალიან შებოჭილი ხართ აი ამ სიტუაციით თქვენ. Არ გასვენებთ ეს სიტუაცია. Ეხლა მე მაინტერესებს ის პრობლემა, რასაც გიქმნით თქვენ აი ეს სიტუაცია. Ანუ საუბრობთ რაზე? Გულის გამაწყალებელი პრობლემა, რომელიც არადა არ მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. Nahot, ai es problema. Erzot, es problema rogorchans. Ai es problema. Es problema modis pirovnebidan, romelsats aks psikhologiuri problemebi. Nahet, kheli aks midebuli tavze. Khedavt, es miguanishnevs, chven kho gagaxsenebt ekhla rebulsis printsipit ikitkheba. Kho gasodes. Taro ikitkheba rebulsis printsipit. Am adamians kheli aks midebuli tavze da ai tavis problema. Azrebis problema, nervuli sistemis problema, emotsiebis problema, psikhologiuri problema, psikhiatriuri problema, rats ar dakavshirebuli tavtan. Problema modis am adamianisgan. Titon es adamianis problemebshia. Da, visați mastan acum sacme, ramina irat anț arsul și conda anehla acum sacme, mat se dați gada dis es problema, hohto e bit. Când avi supleba am probleme să gan, na hotro gorga dis es pirone pat kanga. Când avi supleba am probleme să gan. Ibat ona, tu când ce-am făcut când avem suplebule, am probleme să gan. Anu, nahet, drog, ela pers de halagep, droarik, ela zem, ნიჭიერი მსაჯული და ნიჭიერი რეჟისორი, რომელმაც იცის ყველაზე კარგი დასასრული ნებისმიერ სიტუაციაში. Ეს ადამიანი დარჩება თავის პრობლემებში, მოდით აბა შევეკითხოთ. კი ბატონო, აი, ამოვიდა კიდევაც მისი ფსიქოლოგიური პრობლემები, ამ პიროვნების ფსიქოლოგიური პრობლემები. Ესე იგი, გარდა იმისა, რომ დღეს ამ ქალბატონს ვესაუბრე და ძალიან მსგავსი ინფორმაცია ამოვიდა აქ, კიდევ ბევრისგან გამიგია ასეთი ანალოგიური სიტუაცია ქალბატონებისა, რომლებიც იმყოფებიან აი ასეთ სიტუაციაში. Ეს ინფორმაცია ალბათ მათთვის არის ზუსტად ზედგამოჭრილი. პიროვნება, რომელიც ხარაკირს გამოუტანს თავის თავს. Ასე ვთქვათ, თვითონ დაიჯდის საკუთარ თავს, ვიღაც არეკავს. Თვითონ დაიჯდის საკუთარ თავს თავისი საქციელით. Თქვენ მხოლოდ უყურეთ შორიდან. Თქვენ დაინახავთ ამ ყველაფერს. Ვნახოთ აბა თქვენი გამარჯვება. Ნუ პრინციპშია გამარჯვებული ჩანხარ თქვენ, იმიტომ რომ კვერთხების დედოფალია. Ნახეთ როგორ საზეიმო კარტი ჩანს. Გამარჯვებული ქალბატონი თან ამავე დროს ეს არის კვერთხების დედოფალი მისტიური, ხო? რაღაცა ტელეპათიური, რაღაცა წინადგრძნობა, რაღაცა ისე ძლიერი ქალი. ძლიერი ქალი, რომელსაც უმართლებს. Umartleb ცხოვრებაში დიახ, ნუ რაღაცნაირად მადლი ხვისა. Ვერ ვიტყვი რომ ახლა ძალიან ესეთი ბედნიერი იყოს ფინანსურად, კარიერულად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მშვიდობა ექნება. Აბა ვნახოთ გარანტირებული მშვიდობა ამ ქალბატონს. Ამ ქალბატონს ტოვებს ეს წარსული და სამყაროა მასთან ძალიან ახლოს. შეურიგებელი წინააღმდეგობა აქვს წარსულთან. Am ქალბატონს გონია, ნუ შეიძლება ბატონზედაც ვსაუბრობ, შეიძლება მამაკაციც იყოს. Ესე იგი, თქვენ გონიათ, რომ ეს სიტუაცია არადა არ დასრულდება, არადა ყველაფერს აქვს ბოლო, დასრულდება და მე როგორ დასრულდება. Აი ეს როგორც აი ღრუბლებია ცაზე, ხო? Აი ეს ღრუბლები ღრუბლებს დაუბერავს ქარი, გადაფანტავს და მოიწმინდება ეს ცა. ასე იქნება თქვენი ცხოვრებაც. Წავა ეს პრობლემები, ეს გულის გამაწყალებელი პრობლემები და გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში. Ნახეთ, აქ არის ყვავების გუნდი, მაგრამ ამ ყვავების გუნდს წინააღმდეგობას უწევს მშვიდობის მტრედი, რომელიც გაფანტავს აი ამ ყვავების გუნდს, ხო? Აი ეს ერთი მშვიდობის მტრედი მოიტანს თქვენ ცხოვრებაში მშვიდობას. Ასე რომ ხანდახან გეგონებათ, რომ აი თითქოს კოშმარული სიზმარი დამთავრდა. Და ეს დამთავრდება კიდევაც. Აი ესეთი სიტუაცია და მოდით ბოლოს შევეკითხოთ პერსპექტივა თქვენთვის.
მიმდინარე წელს თქვენი ბედნიერების პერსპექტივა ამ გულის გამაწალებელი პრობლემის დასრულების შემდეგ თქვენი ბედნიერი დღეები თქვენი მომავალი მიმდინარე წელს Kasrim Sajuli, რომელიც ამოვიდა, Kasrim Sajuli, რომელიც ამოვიდა, თქვენ რაღაცის გამოაგებთ პასუხს. Სწორედ აი ეს გულის გამაწალებელი პრობლემა არის ამის დამსახურება, ეს არის კარმული. კარმული რაღაცა თქვენ ცხოვრებაში რაღაცა მოქმედებს. Რომ არა დამთავრდება, დამთავრდება ჩემო კარგებო, так ჩანს აი ესეთი ძალიან ისეთი მშვიდობიანი არკანები ამოვიდა, შეყვარებულები ამოვიდა, ბედნიერი წყვილი ამოვიდა და რაღაცა ბედნიერება იახლოვდებათ თქვენ. Ძალიან სწრაფად მოდის. ეს ბედნიერება ისეთი სისწრაფით მოდის, რომ აი გაფანტავს აი ამ წარსულის უარყოფით, აი ამ მოგონებებს და ამ ყველაფერს გაჩვენოთ. ნახეთ. აი ეს ორი არკანი, იმდენად ძლიერია ეს ორი არკანი, რომ გაფანტავს აი ამას, ამ სამ არკანს. Რომელზედაც ასახულია ძალიან ისეთი აი შებოჭილობა, რო ვერ გამოდის ადამიანი რაღაცა ესე ჩიხიდან, მკაცრი მსაჯული, პასუხისგება და სამყაროს დასასრული. აი ეს. Აი ეს ორი არკანი ამ ორმა არკანმა გადაფარა აი ეს სამი არკანის ინფორმაცია. იმიტომ რომ ეს არის მომავალი. Აი ესე შემოკარგებო, ეს არის თქვენი მომავალი, გაიხარეთ იბედნიერეთ. Იყავით ბედნიერი და თქვენი ჩანაფიქრი ასრულებული იყოს ამ გამაწყალებელი პრობლემის თავიდან მოშორების შესახებ. Და ვნახოთ, აი ეს აქ იყოს და სათვხედავთ ჩვენ აი იმ გამაწყალებელ პრობლემას უახლოვეს დღეებში. გულის გამაწყალებელ პრობლემას გადის თქვენგან. Გადის თქვენგან, ზურგს გაქცევთ და გადის. აი ესე. დამშვიდით, დაწყნარდით, არი ფიქროთ ამაზე, მოეშვით, მოდუნდით, ერთგვარი მედიტაცია ჩაატარეთ, რელაქსი ჩაატარეთ და ყველაფერი კარგად იქნება. Თუ შეგეშინდებათ, უფრო შიშს მიიღებთ, იმიტომ რომ სამყაროში ყველაფერი ესეა მოწყობილი, ვამჟღავნებთ შიშს, შიში გვიბრუნდება, ანუ ბუმერანგის პრინციპით, რასაც გამოვასხივებთ, ის გვიბრუნდება. ვიქნებით მამაცები, ასეთივე როიტყვან მაგრა შევხვდებით ყველაფერს. ხო გესმით, ძალიან მხნეთ და რწმენით და ყოჩაღა და გამარჯვებულები გამოვალთ ნებისმიერი პრობლემიდან, ნებისმიერი სიტუაციიდან. ეს პრობლემა დამარცხდება და თქვენ გაიმარჯვებთ, თქვენ მოიპოვებთ სიმშვიდეს. აი ესეთი პასუხია. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, შეაფასეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599577343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და ესეთნაირად დავგეგმოთ ჩვენი შეხვედრა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.